ახალი ასაფრენ და ასაფრენი ზოლი და ახალი ტერმინალი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სიახლეებია. 2017 წლიდან მგზავრებს ახალი ევროპული სტანდარტების ტერმინალი მოემსახურება. პარალელურად ბაზარზე ახალი ავიაკომპანია ჩემოდის, რომელიც რეისებს აზია, საქართველო, ევროპის და შემდეგ უკვე ამერიკის მიმართულებითაც შეასრულებს. რეზი ხუციშვილი დეტალებით. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ჩამოსულ მგზავრებს ახალი ტერმინალი მოემსახურება. ტერმინალი 3 მილიონზე მეტ ადამიანზე იქნება გათვლილი. ამჟამად მოქმედი ტერმინალი მხოლოდ წამსვლელ მგზავრებს მოემსახურება, ახალი კი ჩამოსულ სტუმრებს. ტერმინალი გათვლილია 3.250.000 მგზავრზე ამ ეტაპზე, ხოლო 2023 წლისთვის კიდევ დაემატება ჩეკინ კაუნტერები და უკვე 4.200.000 მგზავრამდე გაიზრდება ტერმინალის მოცულობა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში უფრო ღამით არის რეისები, ასევე დავაჩქარეთ, ანუ ტერმინალის მშენებლობა უკვე შეიქმნა, იმის საჭიროება რომ მგზავრთა რაოდენობის გათვალისწინებით რომ ახალი ტერმინალი აგვეშენებინა. ახალი ტერმინალის მშენებლობასთან ერთად აეროპორტში ასაფრენ და ასაფრენი ზოლის სარეაბილიტაციო სამუშაოებიც მიმდინარეობს. უკვე დასრულებულია 560 მეტრიანი მონაკვეთი. აეროპორტში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებს ზედამხედველობას საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის ტექნიკური კონსულტანტები უწევენ. დღეს ის ეკონომიკის მინისტრმა კიდევ ერთხელ მოინახულა. ვადაში ძალიან კარგად მივდივართ, რაც არის ძალიან კარგი და აღსანიშნავი არის ის, რომ ყველა სტრუქტურა, რომელიც არის ჩართული და ეს არის ძალიან კომპლექსური სამუშაო, პრაქტიკულად ყველა სტრუქტურა სინქრონულად მუშაობს და შესაბამისად ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი შედეგები. დღეს უცნობილი გახდა, რომ ბაზარზე კიდევ ერთი ავიაკომპანია შემოვა. ის ჩინურ ბიზნეს ჯგუფ ჰუალინგს შემოჰყავს. ჰუალინგის წარმომადგენლები ამ და სხვა საინვესტიციო პროექტებთან დაკავშირებით პრემიერს შექმნენ. არსებული ინფორმაციით ავიაკომპანია ფრენებს თავდაპირველად აზია, საქართველო, ევროპის მიმართულებით გეგმავს, შემდეგ კი ამერიკის შეერთებული შტატების მიმართულებითაც. ავიაკომპანია შემოიყვანს ორ ბოინგს 727-ს, ხოლო შემდგომში კიდე ერთ ბოინგს 767-ს, რომელიც ძალიან დიდი ხომალდია. თავდაპირველად ფრენები იქნება აზია, საქართველო და ევროპა და პირიქით, ხოლო შემდგომში უკვე იქნება ასევე ამერიკის შეერთებული შტატების განხილული პირდაპირი ფრენები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ტურიზმის განვითარებისათვის. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულება 8 კვირაში იგეგმება.